ჩემი და ცხოვრების სიყვარულს საკმაოდ დიდი ხნის ისტორია აქვს. ბავშვობიდან მყავდა ძაღლი, შემდეგ ებიგეილი, კატა და მეც როგორც ყველა ცხოველის მოყვარული ადამიანი ყოველთვის ვცდილობ, რომ ქუჩის კატებს მცირედით მაინც დავეხმარო, ვაჭამო, წყალი დავუსხა და გავუკეთო ის მინიმალური რისი გაკეთებაც შემიძლია. მივხვდი, რომ ამას სჭირდებოდა რაღაც უფრო სოციალური სახე. რაც მეტ პოპულარიზაციას მოუტანდა ამ თემას, საკმაოდ ბევრი ვიდეო შემხვდა მსგავსი ტიპის უცხოეთში გადაღებული, სადაც მანქანა დადის და ქუჩის ცხოველებს კვებავს. და მივხვდი, რომ საქართველოშიც არ იქნებოდა ცუდი გაგვეკეთებინა მსგავსი რაღაც. სწორედ აქედან გაჩნდა ოპტიმუს პრაიმის იდეაც. შევიძინე პულტიანი მანქანა, დავამაგრე ვიდეო კამერა თავზე, რომელიც დადის, აჭმევს ქუჩის ცხოველებს, უმასპინძლდება სწველი საჭმლით, მშრალი საჭმლით, ხემსებით. ოპტიმუს პრაიმი არის ერთ-ერთი ფილმის პერსონაჟი, რომელიც არის მანქანა ბოტი და რომლის მთავარი მისიაც არის იზრუნოს ადამიანებზე, არამხოლოდ ადამიანებზე, მისნაირ ბოტებზე და ზოგადად ოპტიმუს პრაიმი ასოცირდება ზრუნვასთან და ამიტომ ქვია მანქანასაც ოპტიმუს პრაიმი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩემი ოპტიმუს პრაიმის მიზანი არის ის, რომ იზრუნოს ქუჩაში მცხოვრებ ცხოველებზე და მინიმალური რაღაც გაუკეთოს მას. გამდინარი კიდე რომ მანქანას აქვს ხმა და მოძრაობს, რა თქმა უნდა აქვს შიში, მაგრამ სწორედ ამიტომ აქვს ზემოდან სველი საკვები, სველ საკვებს შედარებით კვეთრი სუნი აქვს და იმდენად მშიურები არიან გარეთ, რომ საკვების სურვილი ფარავს ამ შიშს და მე რო ხვდებიან, რომ არაფერი საფრთხე არ არის ეს მანქანა, ჩაულობრივად ძიან, ჭამენ, ერთობიან. ვიდეობმა საკმაოდ ბევრი და დადებითი გამოხმაურება მოიპოვა სოციალურ ქსელებში, მაგრამ ამასთანავე ძალიან ბევრი კითხვა შემოდის იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ არის ეს პროექტი ძაღლებზე გათვლილი. ცადე რამდენიმეჯერ, მაგრამ გამდინარე იქიდან, რომ მოძრავი ობიექტია და ხმა აქვს ასე თუ ისე ძაღლებისთვის გამაღიზიანებელი, ძალიან ბევრს ან საფრთხე გონი, ან სათამაშო და ცდილობენ, რომ დააზიანონ. კამერასაც კი უკბინა ერთმა ძაღლმა, რომლის დაპურებასაც ვცდილობდი. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძაღლებისთვის რაიმე უფრო დიდი პროექტი მოვიფიქრო. დიდი პროექტი ოპტიმუს პრაიმის ზომას გულისხმობ, რომ ვერ სეზონ დაზიანება და უშუალოდ მათ კვებაზე იყოს ეს გათვლილი. რა თქმა უნდა, ოპტიმუს პრაიმი ვერ გამოკვებავს თუნდაც თბილისში ყველა კატას. უბრალოდ მისი მიზანია, რომ ამ ყველაფერს პოპულარული სახე მისცეს და მოუწოდოს ადამიანებს, რომ იზრუნონ ქუჩაში მცხოვრებ ცხოველებზე, მიუსაფარ ცხოველებზე იმით, რითიც შეუძლიათ და აგრძნობინოს ადამიანებს, რამხელა ბედნიერება ქუჩის ცხოველებზე ზრუნვა, რამხელა ემოცია შეგიძლია მიიღო თუნდაც იმით, რომ ერთ კატას ერთი დღის საკვები აჭამა.